მივესალმები. ჩვენ მოსახლეობას შევპირდით, რომ რაც შესაძლებელი გვექნებოდა ადამიანებს დავასაქმებდით. თუ ჩვენთან იქნებიან ჩვენი პარტნიორები და ესეთი ადამიანები, მაშინ ჩვენ საქართველოში ბევრ ადამიანს დავასაქმებთ. ვინ არიან ეს ადამიანები? ეს ადამიანები არიან ჩინეთიდან, პეკინიდან, ძალიან დიდი კომპანიის მფლობელები ავტო სფეროში და დანარჩენი კიდე სხვადასხვა სფეროებში და ჩვენ დიდი სურვილი გვქონდა და დიდი სურვილი გვაქვს გახა, რომ ამ ადამიანებთან ვითანამშრომლოთ. რატომ? იმიტომ რომ ხვალ ელექტრომობილის დროა. მოდის, მოვიდა და ერთ-ერთი კომპანია მათე მოტორსი, რომელიც რეალურად ამ საქმეზე პირველი დღიდან დღემდე მუშაობს. რას იტყოდი მარი? პირველ რიგში კეთილი იყოს მათი მობრძანება და ჩვენი დამეგობრება, ძალიან მოხარულები ვართ. მათე მოტორსი არის მულტიბრენდული კომპანია და ეს ადამიანები უკვე ჩვენ ხელს შეგვიწყობდნენ, რომ უფრო და უფრო განვითარდეთ და წინ წავიწიოთ. მათი დახმარებით ბევრ რამეს შევძლებთ. დიდი მადლობა. რას იტყვი, ქეთი? ვისურვებთ წარმატებას.